ბევრს ოცნება იმუშაოს კამერასთან, აიღოს ინტერვიუ მისთვის საყვარელ ადამიანთან. ალბათ ამეთანხმებით თუ ვიტყვი, რომ ძნელი აიღო ინტერვიუ მაშინ, როდესაც ჟესტურ ენაზე ლაპარაკობ. თუმცა ეს 203 საჯარო სკოლის მოსწავლეას სალომე ტერტერაშვილმა შეძლო. პირველი კითხვა, ბავშვობაში რაზე უცნებობდით, რა მიზნები გქონდათ? თავიდან მინდოდა გამოსულიყავი ექიმი, მერე მასწავლებელი, მერე დავიწყე ხატვა და მინდოდა მხატვარი ყოფილიყავი, თუმცა საერთოდ შებრუნდა ჩემი ოცნებები, ჩავაბარე ჟურნალისტიკაზე, წავედი მერე გერმანიაში, სადაც დამაინტერესა ძალიან ფსიქოლოგია. დაამთავრე ფსიქოლოგიური, ჩამოვედი და ამ პროფესიით მუშაობ დღეს 203 საჯარო სკოლაში. თქვენთან. თქვენ მშობლები რა მიზნებს გისახავდნენ, ანუ რა უნდათ რომ გამოსულიყავით? ჩემ მშობლებს ძალიან უნდათ ექიმი ყოფილიყავი, თუმცა მე არ მიდოდა და ამიტომ საპირისპირო პროფესია მონახე ჟურნალისტიკა და ამაზე ჩავაბარე. აქ 203 სკოლაში რატომ დაიწყეთ მუშაობა? სხვათა შორის ჟურნალისტიკაზე როცა ვსწავლობდი, მაშინ საგნად მქონდა ეს ფსიქოლოგია. დამაინტერესა ამ საგანმა ძალიან. შემდეგ პირველად გერმანიაში ვნახე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები და მაშინ გადავწყვიტე ამ მიმართულებით წავსულიყავი. ანუ ინკლუზიურ განათლებაში დიდი ხანია ვარ და ეს განსაკუთრებული შეზღუდული შესაძლებლობებია, რომელთანაც ძალიან გამიადვილდა და ძალიან მიხარია. მე ვიცი რომ ყრუ ბავშვები რაღაცით მაინც განსხვავებულები არიან ჩვეულებრივი ბავშვებისგან და რით? სალომე, მინდა გითხრა რომ ჩვენ ყველა განსხვავებულები ვართ. განსხვავდებიან ალბათ იმიტომ რომ უბრალოდ ვერბალურად თქვენ ვერ მეტყველებთ თორემ ისე მე სხვა საჯარო სკოლაშიც მუშაობდი მეტყველ ბავშვებთან და მინდა ვთქვა რომ იქაც სირთულეებია და აქაც არის, ანუ ვერ გამოვყოფ ესე რომ რაღაცეები მაინც და მაინც თქვენთან უფრო მეტი პრობლემაა ვიდრე ჩვეულებრივ ბავშვებთან, ანუ გაწონასწორებულია ეს, გათანაბრებულია. დიდი მადლობა, რომ დამთავრდი ინტერვიუსთვის. დიდი მადლობა შენ.